Polițiam sotahnis din da cavapiri româmați axalgazda cacis mculelobas sada Costasani kides da zianebebi muslisarishi აქვს მიყენებული მას ოპერაცია უკვე ჩაუტარდა. Შემთხვევა დილით მოხდა. Არსებული ინფორმაციით სანიკიძეს საკუთარ სახლში დაჭრეს. მომღერალი მის მიმართ მუქარაზე რამდენიმე დღის წინ საუბრობდა და გამოძიებას ჩვენებაც მისცა. ნატა ჭელიშვილი არ გვაქვს დეტალებს, ის ახლა ფორმულას ეთერს უერთდება. Ამდრომდე მძიმეა კოსტასანიკიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მას ჭრილობები, რამდენიმე ჭრილობა ცივი იარაღით მუცლის არეშში აქვს მიყენებული. მეგობრების ინფორმაციით კი შემთხვევა დღეს გამთენიისას მოხდა და უცნობი პირი კოსტასანიკიძეს თავს მაშინ დაესხა, როცა ის მის საცხოვრებელ სახლში იმყოფებოდა. მათივე თქმით უცნობია რა გახდა ამ დაპირისპირების მოტივი. მეგობრების თქმით მსგავსი შემთხვევა რამდენიმე დღის წინაც მოხდა, თუმცა მაშინ სავარაუდო თავდამსხმელს კოსტასანიკიძის სახლი შეეშალა და ის მეზობლის სახლში შევიდა. მეგობრების თქმით მაშინაც ამ სავარაუდო დამნაშავეს ჰქონდა თან ცივი იარაღი. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება დაიწყო, თუმცა უწყებას იმ დროს დაკავებული არავი ჰყავდა. დაახლოებით 5 საათი გრძელდებოდა ოპერაცია. ჯერჯერობით მდგომარეობა არის მძიმე, არის აპარატზე შეერთებული, ფილთან დაკავშირებით აქვს პრობლემები. არ ვიცი რა გაოცებულები ვართ მართლა, იმიტომ რომ პირველ მცდელობა არ არის, მეორედ მოხდა უკვე, სახლში მივიდა თან დაახლოებით 7 საათისკენ დილით. და პირველად როცა იყო მცდელობა სახლში შეეშალა და მეზობელთან შევიდა და ნუ ახლა უკვე ამ ეტაპზე აღარ შეეშალა და თქვენს ნახეთ რაც მოხდა. საერთოდ არაფერი არ ვიცით, ანუ არც თვითონის პიროვნება ვინ არის, არც ეგ არ ვიცით, არც მე არ ვიცი, არც კოსტამ არ იცის და ეგ მიზეზი გვაინტერესებდა ყველაზე მეტად, მოტივი რომ რატო ხო, ანუ ადამიანთა როცა მიდიხარ და ესე ხმამაღლა ამბობ რომ უნდა მოკლა, ანუ რაღაც ხომ და არსებობდეს მიზეზი და ჩვენ საერთოდ არაფერი არ ვიცით. ანუ ერთადერთი რაც ვიცი მე არ ყოფილვარ იქ მაგ დროს, რომ უბრალოდ იგინებოდა, პილსიტყვაობდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე ერთი პირი დააკავა. უწყების ინფორმაციით გამოძიება განზრახ მკვლელობის მცდელობით მუხლითაა დაწყებული. როგორც უკვე გითხარით, კოსტასანიკიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის მძიმე და მას ცივი იარაღით დაზიანებები მუცლის არეშში აქვს მიყენებული.